გამარჯობა, მინდა ღრმა მწუხარება გამოვხატო ისრაელში საქართველოს მოქალაქის დაღუპვის გამო. ნამდვილად ძალიან დიდი ტრაგედია არის რა. წახვალ და ისის მაინდა მაინც შენ დაგეცემა ის რაკეტა თავში, რომელიც ისროლეს რაღაცა ასეული კილომეტრობის იქეთ, ხო? ყველამ კარგად იცით, რომ დაიბომბა ისრაელი, დაბომბა ირანმა, ერთმანეთში აქვს სერიოზული კონფლიქტი და ეს განხილვის ცალკე თემა არის და ცალკე კონფლიქტოლოგიური საკითხია, რომელიც ანალიტიკურად უნდა გაირჩეს და მიეწოდოს საზოგადოება სწორი ინფორმაცია. მაგრამ მე მინდა, რომ ახლა გავაკეთო ესეთი განცხადება. საქართველოს საგარეო საქმეთა სამინისტრო აუცილებლად მიზანმიმართულად ცრუ ინფორმაციას, რომ საქართველოს მოქალაქე, რომელიც იქ დაიღუპა, თურმე არალეგალურად სამუშაოდ კი არისო ისრაელში წასული, როგორ კაცო ჩვენ საფრანგეთს და გერმანიას და იაპონიას გადაუსწარით, თურმე ღარიბაშვილის და კობახიძის განცხადებით, ეკონომიკური სიმზარდით და ხა ჩვენი მოქალაქე როგორ წავიდოდა სადმე არალეგალურად სამუშაო. და თურმე დასასვენებლად იყო რა ეს კაც იქ წასული და ამ დროს წამოეწია ის რაკეტა თავში და დაეცა და მოკვდა. აი ესეც სიცრუეს დომინირებენ, დიფუზიას უკეთებენ ამ ყველაფერს და მიზანმიმართულად ცდილობენ, რომ ამ წინასაარჩევნოდ დაიძრნონ თავი იმ აშკარა პრობლემატური თემიდან, რომელიც სერიოზულად გამოსჭირდება ჩვენს საზოგადოებაში. 2.8 მილიონი კაცი არის გაქცეული, ზოგი ტოლვილა, ზოგი უბედურა, ზოგი ეკომიგრანტად და 1000 პრობლემებია. 2.8 მილიონი კაცია უკვე ჩემოკარგებულ. ხო და მე მოუწოდებ აქედან საგარეო საქმეთა სამინისტროს, ესა მათი პირადი მოვალეობა, ადგნენ ჯერ ერთი სამძიმარი გადაუხადონ საჯარო ოჯახს, მერე მეორე გამოაცხადონ ამ კაცის სახელი და გვარი, როგორც საჭიროა ისე რავალდებულებებს გააჩნიათ და ნუ აუცილებენ სრუჭორებს, პატივისცენ მიცვალებულის ხსოვნას. ეს არის აუცილებელი ვალდებულება, ინსტიტუციონალური და კონსტიტუციური ვალდებულება საგარეო საქმეთა სამინისტროს. და ისე ზოგადად თუ გინდა ყურში გიჩურჩულებ, წადით ვიზია და თქვენი კობახიძეებიანად, განსაკუთრებით კობახიძეებიანად, თქვენი ეგრეთ წოდებული ხელისუფლებიანად და ტრაკზე აკოცეთ ირანის პრეზიდენტს და მის სულიერ ლიდერს აილათოლას. ისედაც ვიღაცა კიდე გამოვა და იმას იტყვის, მე როდესაც ვაკეთებ ან მხარდამჭერ განცხადებას ისრაელის მიმართ, ანიმათ შენ რა мотиваცია გაჩინია და ისრაელს რატო ლობირებ, ხო? ვიცი, თქვენ და ატირებულებო ირანელებს არ დაკლებიათ ქართული სისხლის წოვა ვენიდან და ყველაფერს თავი დავანებოთ, პირდაპირ მოგლიჯეს იმ მიცვალებულებს, იმ ისტორიულ მტრობას, იმ ვაზის აჭრას და ათას უბედურებას, თქვენ შაჰაბასის ნაძირლების ნაძირლებო, მართლა რა, ვინც ასეთები ხართ, რომ გირკაში აправებთ თქვენ სისხლის მსმელებს, ხო? მოთხარა კახეთიდან მოსახლეობა და ეგერ ფერეიდანში წაასხა, რომ ქართველები დურმე კაი სახორცე მასალა ყოფილიყარ სხვაგან და ამ ყველაფრის მერე აგერ დღეს სხვა მიწაზე იმგენის ნასროლი რაკე და მანდა მაინც ჩვენ გვეცემა თავში. იმგენის წყეს ჩვენ ვიზიდავთ ზურგით და ამ ყველაფრის მერე მე რა უნდა გამაჩეროს, რომ ჩვენ ისტორიული მტრის დირკის გამწმენდი ვიყო იმასავით ღარიბაშვილივის და კობახიძესავით რა. აი ეს მაწუხებს და ეს მტკივა მე თუ არა მეტი გიარაფები. კიდე ერთხელ მინდა სამძიმარი გადაუხადო ოჯახს. მე ვიზიარებ იმ კაცის სახელიც ვიცი, გვარიც ვიცი, მაგრამ თავს იმის უფლებას არ მივცემ, რაც გასაკეთებელი არის ქოცების ხელისუფლების და მათი სახელმწიფოებრივი ვალდებულება. მე ავდგი აქედან და გული გაუხეთქო ადამიანს, არც იცის ოჯახმა, რომ ოჯახის წევრი დაეღუპა. როგორი სათქმელია ეს? რატომ უნდა გავაკეთო მე? ეს უნდა გააკეთოს საგარეო საქმეთა სამინისტრო. ვალდებულება აქვს ამის ყველაზე მცირე და ხვალდა ზეგ ნებისმიერი ემიგრანტი შეიძლება აღმოჩნდეთ აი ესეთი პრობლემის წინაშე. მნიშვნელობა არა აქვს ამას, ირანში მოხდება თავში რაკეტა თუ სხვაგან დაეცემი, წაიქცევი თუ მანქანა დაგეტაკება, შენს მიმართაც ესე მოიქცევა საგარეო საქმეთა სამინისტრო. და ამაზე მხოლოდ და მხოლოდ შეიძლება გულის ტკივილი გამოვხატო, რომ ჩვენ როგორც ერი ინდონეზე ვერ შევდექით, თუ არ აკვავს ხელისუფლება, რომ თუნდაც ასეთ ძიმე დროს გამოავლინოს ღირსება. Все.